don't do this. განათლებით ვარ მარკეტინგის სპეციალისტი და საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი მოგვიანებით. მე კიდე ვარ საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი, ანუ მაგისტრატურა LLM-ი დაამთავრე საერთაშორისო სამართლის განხრით. Да, ეხა ვსწავლობ ფორმულა კრეატივის სკოლაში მსახიობობა მასწრისა გამოდის. Ანუ რაღაც ახალ პროფესიას მეუფლე. ვიქნებოდი, ვინ ვიქნებოდი, არ ვიცი, იმიტომ რომ მგონია რომ ვინც მინდა რომ ვიქნებოდი, ეხაც მაქვს ამის შანსი და შესაძლებლობა რომ გავხდე ის ვინც მინდა რომ ვიქნებოდი. რაღაც ბევრი პროფესია მინდოდა, არ მიყვარს ხოლმე ერთ პროფესიაში. დიდხანს ყოფნა არა, უფრო სწორედ მიყვარს ყოფნა, მაგრამ ახალ-ახალი სფეროებიც მაინტერესებს და შესაბამისად ვცდილობ რომ ყველა სფეროში რაღაც ჩემი თავი მოვსინჯო და მე რაც ყველაზე ძალიან მომეწონება იქ დავრჩი. ანუ თვლი რომ ჯერ კიდევ ვეძებ და ძიებაში ვარ რა პროფესიის მინდა ვიყო. მიუხედავად ჩემი რაღაც დიპლომების. ისე არის, არ ვარ ახორტოვანებული საკუთარი თავით. უფრო არ მომწონს რაღაცები ვიდრე მომწონს, მაგრამ ისე რა მომწონს, აი ფიქრობ ხოლმე რომ თქვა აი რა მომწონს სხვას ჩემში და მე ანუ ყოველთვის ამაზე პასუხი არ მაქვს, ვერ ხვდები. მე ჩემ თავში მომწონს ის რომ ასე აი ჩემი მიდგომა ადამიანებთან, ანუ ყოველთვის აი ზუსტად ვიცი რომ ყოველთვის ადამიანში ვეძებ კარგს და მგონია რომ ყველა ადამიანში არის კარგი და რას უფრო ფოკუს გავაკეთებთ იმ კარგზე, გაგვედულდება ცხოვრება და შესაბამისად მეც ადამიანებში ვეძებ კარგს. ეს მომწონს ჩემში ესთვისეს. კუმირები არ მყავს. მო რაღაც ბევრი პატივსაცემი ადამიანი არსებობს ჩემთვის, თქვა ისტორიულად საზღვრებს გარეთ თქვა ცნობილი მსახიობი რეჟისორი თუ სხვა სფეროს წარმომადგენელი, მაგრამ ესე კუმირი არავინ არ არის ჩემთვის. საქართველოს არსებობენ ადამიანები, ვისი აზრით მე მაინტერესებს, ჩემთვის კომპეტენტური ამა თუ იმ სფეროში და შესაბამისად უბრალოდ მათ ვუსმენ ხოლმე და ვცდილობ რომ მათ რაღაცა გავიგო და გავიაზრო მე. ესე პირდაპირ არავისგან არ ვიღებ არაფერს. ყოველთვის შეკითხებს სვამ ჩემთვის და მე ვეძებ რაღაც ვადარებს სხვადასხვა ფაქტებს, ინფორმაციას და მე ჩემთვის გამომყავს ჩემ თავში რაღაც ფორმულა ამა თუ იმ უფრო სწორედ მიდგომა ამა თუ იმ საკითხის მიმართ. სპორტის სახეობად ბავშვობიდან დავდიოდი რაღაც ყველაფერზე, კერძოდ ბევრი სპორტის სახეობა მაქვს მოსინჯული. მათ შორის იყო კარატეც, ბეისბოლიც გაგიკვირდებათ და ძალიან მომწონდა მაგალითად ბეისბოლი. ყველაზე მეტად მიყვარს ცურვა, ანუ რაღაცა ის ფიქრობ რომ ჩემთვის ყველაზე ახლოს არის ეს სპორტი. და ნუ თხილამურზე სრიალი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა, ბავშვობაში ყველაზე მეტად რაც მინდოდა, ყოველთვის ყველაფერი მქონდა. როგორ ახერხებდნენ ამას ჩემი მშობლები, დღემდე ვერ ხვდები, იმიტომ რომ განსაკუთრებული შესაძლებლობების მქონე ოჯახი არ ყოფილა ტარაზროს, მაგრამ ჩმე და ჩემ ძმას ყოველთვის ყველაფერი მქონდა და რაღაცნაირად ამაში მინდა რომ მეც ეგრე გამომივიდეს ჩემი შვილებისთვის, როგორც ჩემ მშობლებს გამოვძიოდა ჩვენთვის, რომ ყველაფერი მქონდა, რაც გვინდოდა. ეტყობა რაღაც განსაკუთრებული მოთხოვნებიც არ ქონდა. ნიჭი რომელიც მინდა რომ მქონდეს. მინდა რომ ძალიან მაგრა ვუკრავდე როიალზე. და სმენა სხვა შორის მაქვს, მე მგონი. და რაღაცა ეგეც შეიძლება რომ ვისწავლო. ძალიან მინდა. მაგრამ მინდა რომ მაგრა ვუკრავდე. არასოდეს არ გავაკეთებ იმას რომ რაღაცა არ ვიცი გავყიდო ვიღაცა. ან რაღაცა ცუდად მოვექცე განზრახ ვიღაცას, რომ ვიცი რომ ძალიან მაგრა ეტკინებ. ამას არასდროს არ გავაკეთებ ზუსტად ვიცი. რაღაცებს ნანობ ალბათ, თუმცა როგორ არის ცი, რაღაცა სუ ეხანდელი და მომავალზე ფიქრი ვწიებ. რასაც ნანობ, იმას მალევე ვიწყებ, ამიტომ ხა მართლა არ გამახსენდება რა შეიძლება ნანობდე. მაგრამ გონია რომ თან რაღაც სანამ რაღაცას ვაკეთებ, ფიქრობ ხოლმე და ამიტომ ისეთი სანანებელი ესე არაფერი არ მაქვს. პირველი კოცნა ბახში. სიყვარული არის, ნუ ბანალური ვიქნებ რაღაც აბსტრაქტული, რომელიც მაინტერესებს და ჯერ თქვა რომ რაღაცნაირად მე შემიძლია ეს მოგიყვეთ რა არის სიყვარული, არა. ას რაღაცა ჩემი სხვადასხვა ესე ზოგადად ვიცი, რა თქმა უნდა და დაახლოებით წარმოადგენა მაქვს რა შეიძლება იყოს, მაგრამ ჩემეულ ვერსიას ჯერ ვერ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ რაღაცა ეგრე ძალიან არ მქონია ამასთან შეხება, მე რაც წარმომიდგენია რომ არის სიყვარული, ის ჯერ არ მქონია. შესაბამისად მომავალში ალბათ მოგიყვებით უფრო კარგად ჩემ ვარიანტს სიყვარულის, ჩემ განმარტებას სიყვარულს.
ყველაზე ბედნიერი ვიყავი, ეს ხშირად ვარ ხოლმე ბედნიერი. Да, რაღაცნაირად საერთოდ ჩემში არის რაღაც ეს მექანიზმი, რომ სუდ რაღაცებს უცებ, განვიცი და მე მალევე ბლოკავ. რაღაც თავდაცვითი მექანიზმი არის ჩემ ორგანიზმში, რაღაც ძალიან საინტერესო მოწყობილი, უცებ კეტავს ამ ყველაფერს და ძირითადად ხშირად, უფრო ხშირად ვარ ბედნიერი. და ბედნიერი ვარ ჩემი ახლობლების წარმატებით, მათი რაღაცა ბედნიერებით, ჩემი პირადი წარმატებები იქნება პატარ-პატარა თუ რაღაცე, ანუ ბედნიერი ვარ ზოგადად. ხალი არის რაღაცა შესანიშნავი ქმნილება, რომელიც არის რაღაცა ბევრნაირი, სხვადასხვანაირი და ყველა კარგი და ყველა ლამაზი. ყოველთვის ყოველფერს ვამბობ, არასოდეს არ ვიტოვებ რაღაც ანხინჩს, ან რაღაცის თქმის სურვილს, ვცდილობ, რომ ყველას ყველაფერი გუთხრა, რასაც ვფიქრობ. ხო, მე ხო გითხარი, რომ რაღაც ბევრი პროფესია მაქვს. და ეხა ბოლო დროს ყველაზე ესე აქტუალური რაც არის ჩემთვის, არის ეს მსახიობობა. და რა მომწონს? მომწონს ის, რომ ძალიან ბევრი შეკითხვა მქონდა ამ სფეროსთან დაკავშირებით და ეხლა ნელ-ნელა ცემ პასუხებს, ვეძებდი ამ კითხვებზე პასუხებს. მომწონს ის, რომ მომწონს თვითონ გადაღების პროცესი, ეხლა გადარეული ვარ ამაზე და იმდენად შემიყვარდა ეს საქმე, რომ აუცილებლად იმედი მაქვს, რომ ამ პროფესიაში მე თვითონ დავიხვეწები ნელ-ნელა და რაღაცა ეს აუცილებლად რაღაც ნაბიჯს ამ წინსვლისკენ, პროგრესისკენ გადავდგავ. ამას ვცდილობ და ეს სამის იმედს მაძლევს ის, რომ უზომოდ შემიყვარდა ყველაფერი, რაც ამ სფეროს ეხება და თვითონ ეს პროცესი. რაც შეეხება მარკეტინგში, ანუ ეს ჩემი პირველადი პროფესია, იქ მომწონს ყველაფერი, იმიტომ რომ რაღაც 10 წელი ამ სფეროში მუშაობ, მარკეტინგში და პიარში. შესაბამისად, ზუსტად ვიცი რისთვის რა უნდა გავაკეთო. ამიტომ მომწონს ხოლმე ყოველთვის ახალი პროექტი, დაგეგმვის პროცესი. და რაღაცა ძალიან ჩემი არის ეს სფერო, იმიტომ რომ მიყვარს ადამიანები, ადამიანებთან ურთიერთობა და ალბათ რაღაცა ეს აერთიანებს ჩემ არჩეულ პროფესიებს ხოლმე, ადამიანებთან ურთიერთობა, რომ რაღაცა ვთქვათ, ის შეიძლება კამერა, ტელევიზიით თუ რაღაცა პერსონაჟის გმირით გქონდეს მათთან ურთიერთობა და აქ უკვე პირდაპირ. სისულელეები ჩამიდენია ძალიან ბევრი. და ეხა ეს უბრალოდ არ გამახსენდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრია და ვინმე რომ ეხა გამახსენო, სიამოვნებით მოგიყვებოდით, იმიტომ რომ ძირითადად სუსასაცილო სისულელეები მაქვს გაკეთებული, ან რაღაცა სისულელე რომ მომაცავს, ცუდი რაღაც გამოიწვია, ეგეთი არ. საუკეთესო რაც მაქვს, არის ჩემი მეგობრები, ოჯახის წევრები, საქმე და ეს ძალიან მიყვარს ყველაფერი და ძალიან გუფრთხილდები. განვიცდი ისევ მივაბა ამ რაღაც ადამიანების თემას, განვიცდი ჩემი ახლობლების რაღაცა ვთქვათ პრობლემებს, ჩემს პრობლემებს და ვცდილობ, რომ რაღაცნაირად გადავჭრა ხოლმე, რადგან როდესაც ეს პრობლემა არის და ამას რაღაც ვერ გადაფურცლავ ამ პრობლემას, ეს ჩემთვის არის ხოლმე გაუსაძლესი. ამიტომ ყველა ხერხით ვცდილობ, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრას, ჩემი იქნება თუ ჩემი ოჯახის წევრის თუ ჩემი ახლობლის და მეგობრის და ყველანაირად დავეხმარო ამის გადაჭრაში. ზღაპრების, ანუ ტყუილების, ვერასოდეს ვერავინ ვერ მატყუებს, ყოველთვის ხვდები, როცა მატყუებ და ძალიან წყინს ხოლმე, როცა ცდილობენ ჩემს მოტყუებას. მინდა გავიცნო, ნუ ძალიან ბევრი ადამიანია ესეთი, ვინც მინდა რომ გავიცნო. ბევრ რაღაცას ვკითხავდი, ბევრი, ანუ რა ვიცი, ძირითადად ვინ შეიძლება მინდოდეს რომ გავიცნო. არა, ეს კონკრეტული არ არის, აი ეს ალბათ იმ კითხვას გაგზელება, რომ ეს კუმირები არ მყავს. ძალიან ბევრ ადამიანს გავიცნობდი სიამოვნებით, კარგ მსახიობს, კარგ ფეხბურთელს და უსვამდი მათ სპეროდში მე იმ კითხვებს, რაც მე მაქვს და ყოველთვის ბევრი არის, ბევრი კითხვა არსებობს ესეთი. შესაბამისად, ბევრ ადამიანს ეს გავაკეთებ დიდ ბახშამს და დავპატიჟებდი ბევრ მსახიობს, სპორტსმენებს, წერლებს და ასე შემდეგ და ვკითხავდი მათ ძალიან ბევრი. საჭმელი ძალიან მიყვარს ჭამა, მე თვითონ ამ ჭამის გამო ვიყავი, იყო დრო როცა ვიყავი 128 კილო, შესაბამისად ცოტა ძვირად დამიჯდა ჩემი ეს ჩემი საჭმლის სიყვარული, იმიტომ რომ ძალიან დიდი ენერგია ჩავდე იმაში, რომ რაღაც დამერი რეგულირებინა ეს წონის პრობლემა, მაგრამ მაინც ძალიან მიყვარს ჭამა, მიყვარს თითქმის ყველანაირი საჭმელი, თუ არის გემრიელად გაკეთებული, მიყვარს გარეთ ჭამა. და ეხლა მე თვითონაც რაღაც ეს ჩვენი ჟურნალი არის კულინარტი და შესაბამისად იქიდან რეცეპტებს და რაღაცებს ვცდილობ რა ავითვისო და მე თვითონაც რაღაცები მომიმზადო მარტივად ჩემთვის, მარტივად და გემრიელად. ალბათ დიდი მადლობა ყველა ხშირად ვიყენებ ამას, ადამიანს შეუძლია ყველაფერი თუ ის მოინდომებს და მინდა სულ ხოლმე ვუთხრა ყველას, რომ არ არსებობს რაღაც გამოვალი
მდგომარეობა. ყველა მდგომარეობიდან შეიძლება გამოხვიდე და ყველაფერს შეგიძლია მიაღწიო თუ მოინდომებ, თუ დახარჯავ დროს, დახარჯავ ენერგიას, აუცილებლად ყველაფერი გამოგივათ. და ხშირად თქვენი რაღაცა ის საქმის დაწყებაში ხო, ჩვენ მაგალითად ჩემ მეგობრებთან ერთად მაქვს ეს რაღაცა პატარა ბიზნესი, ბეჭდურ მედიასაც ქვევაკეთებ ჟურნალებს. Და უფულოდ დავიწყეთ აბსოლუტურად და დღეს არის ძალიან პოპულარული სამივე ჟურნალი და ძალიან წარმატებული პროექტი გამოდგა. ამიტომ ყოველს მინდა ამას იმიტომ ამბობ ხარ რომ ყოველს კონდეს ბიძგი რომ რაღაცა გააკეთოს და არ იყვნენ უსაქმურად, იმიტომ რომ უსაქმურად ცხოვრება მოსაწყენია და რაღაცა პატარა რისკზეც შეიძლება წასვლა და აუცილებლად ყოველთვის გამოგივას თუ მოინდო. ყოველზე რთული პერიოდი ახლა როგორ თქვა, მქონია თქვა, მქონდეს მე მეშინია, მაგრამ ნუ არ ვიცი, ალბათ რთული პერიოდები ყოველ ცხოვრებაში არის, მაგრამ მე ამასაც რაღაცნაირად ისე გადამაგრო, თქვენს ვერ შეამჩნევდი და შეიძლება მე თვითონაც ისე კარგად ვერ შემამჩნიო, რომ ეს ძალიან რთული პერიოდია ჩემს ცხოვრებაში, იმდენად რაღაც სხვა რაღაცებით გადავიარო ეს ყოველფერი. შესაბამისად, რაღაც აი ძალიან უფრთხილდები ჩემ თავს, ეთქობა მიყვარს სადღაც ძალიან ჩემი თავი, რომ ვცდილობ ყველაფერი ისე გადავაგორო, რომ ზიანი არ მომადგეს. არაერთი კარგი შეხვედრა მქონია დასამახსოვრებელი და მნიშვნელოვანი, მაგრამ თავარი შეხვედრა წინ მქონს. პირველი სიყვარული, კიდე ზოგადად სიყვარული ისეთი რაღაცა, რომ მგონია, რომ ყოველთვის არის პირველი, იმდენად ყველა განსხვავდება ხო, ყველაფერი ერთმანეთისგან ალბათ და ყველაფერი პირველი არის, რა თქმა უნდა, ყველაზე სასიამოვნო და კარგი და საინტერესო. თქვენია ხოლმე, როცა რაღაც მეშლება, როცა რაღაცა არ ვიცი და როცა მაქებენ. აი ეს ის სამი შემთხვევა, როცა ძალიან მწყვენია, მაგრამ ბოლო არის, როცა ძალიან მიხარია რომ მაქებენ, მაგრამ მაინც მწყვენია რა ვქნა. არასოდეს ჩავიცო იმას, რაც არ მომწონს. და არ მიხდება. ელასტიკს ვერ ჩავიცი. არ მომიხდება. კომპლექსები მაქვს, ოღონდ ესეთი რაღაც აი ისეთი მნიშვნელობასაც აი ვცდილობ რომ ვებრძოლო და გადავლახო და მოვიხსნა, ეგეთი არ მაქვს. ადრე არ მიყვარდა მაგალითად კომპლექსი მქონდა კამერის. დაგეკვირდებათ, არ მიყვარდა ხოლმე როცა მიიღებდნენ არც ფოტოს, არც კამერას, არც ადარ ბანკეტის ფოტო არ მქონია. ამას წერა თხოვა ჟურნალისტმა და არ მაქვს თხოვთხე და ვერ კლასასაც არა. არა, იმიტომ რომ არ ვიღებდი ფოტოებს. რაღაცნაირად კომპლექსი მქონდა ამ ყველაფრით, მაგრამ ხო ხედავ ხა ეს დავდივარ პირ. ხო, მოიცი არა, აი ძველი თაობის მოდელები მგონია რომ ყველაზე სექსუალურები არიან, აი ის სინძი კროუფორდი, კრისტი ტარლინგტონი, ლინდა, ნაომი და ასე შემდეგ. საუკეთესო სპორტსმენი მესი. სამი ნივთი რომელიც სულთან დამაქვს. გასაღები, ტელეფონი და თავის ტკივილის წამალი. სულ მაქვს და ჩემთვის დიდი გაგვიწება არის ჯოჯოხეთი. რა დრო წარ უნდა იყოს, აი ყოველთვის ადრე გაგვიწება ძალიან მიჭირს და ვწვალობ, ვერ ვიტანო ვიღაც მაგვიზებს, აგრესიული ვარ ამ დროს. შესაბამისად ისევ ჩემ iPhone-ს ვცდილობ რომ დავაკისრო ეს პასუხისმგებლობა და გავაგვიზებინო მისი მაგვიზარათი თავი. და ნუ რა თქმა უნდა მიწევს ადრე ადგომა, ვდგები ყოველთვის ადრე, 9 საათზე უკვე გავდივარ სახლიდან. მაგრამ ძალიან მიჭირს და ზამთარში მითუმეტეს. მოგონება ბავშვობიდან, ბავშვობიდან მაქვს ძალიან ბევრი მოგონება, იმიტომ რომ ბავშვობა ალბათ როგორც ყოველ ცხოვრებაში იყო, ჩემი ბავშვობაც იყო უდარდელი, მხიარული, რაღაც თავგადასავლებით სავსე, შესაძლოა ბევრი პირველი რაღაც ბევრი ბავშვობიდან მოდის, ხო, რაც გავსინჯე, გავიგე, შევიგრძენი. და ძალიან ბევრი ისეთი დადებითი ემოცია მომყვება ბავშვობიდან. და ეს შეგრძნებების დონემდე ბავშვობაზე როცა ვაპარაკობ, რაღაცნაირად ვივსები ისე სიხარულით და ბედნიერებით. ეს ძალიან კარგი ბავშვობა მქონდა. ჩემი მეგობრები, ეზო, ყველაფერი კარგად მახსენდება. შინაური ცხოველები, რაღაც სკოლა და ასე შემდეგ, ბაღი, ყველაფერი მახსოვს და ძალიან მიყვარს. ამ ბოლო დროს მომეჩვია ჭარები. ბევრი რაღაც გავიგე ჩემ თავზე, მაგრამ მეცინება ამ ყველაფერზე, ანუ არ რაღაცნაირად აგრესია სარიწოს ჩემში. მაგრამ რა მინდა ისე აღნიშნო, რომ ძალიან მადლობელი ვარ ჭორიკნების, ასე ვთქვათ, რადგან ბოროტ ჭორებს არ ეგონებენ ჩემზე, იმიტომ რომ ალბათ ძალიან ვინერგულებ, რომ გავიგო რაღაც ცუდი ისეთი ბოროტი ჭორი. ბევრი ჭორს ვიგებ ხა საკუთარ თავზე, ვკითხულობ, იწერება, მაგრამ სუ კეთილი და ისეთი, ანუ დიდი მადლობა მათ. დეპრესია არ მქონია. არ ვარ დეპრესიული ადამიანი. არა, შეიძლება მე მაგას ვამბობ, რაც
ერთ-ერთ კითხვაში ვთქვი, ერთ-ერთ პასუხად გითხარი, რომ ანუ აი ის დეპრესია შეიძლება მქონია, მაგრამ აი მე თვითონაც ვერ გამიგია ისე გადამიგორებია. ანუ არ ვარ დეპრესიული რაღაც ჩავიკეტო და რაღაცაზე ვიდა, ანუ ვცდილობ რომ ეგრევე მოვერიო ამ ყველაფერს. ამიტომ ჩემი დეპრესია შეიძლება გაგრძელდეს ერთი დღე, მაქსიმუმ რამოდენიმე საათი. ყველაზე მეტად მეშინია ახლობელი ადამიანების დაკარგვის და რაღაცა ის ჯანმრთელობას, რომ მათ ჯანმრთელობას საფრთხე არ შეექმნას. ყველაზე ძალიან მეშინია ამის. ჯერ ვარ მიხვთან რამას თანო, მგონია რომ ამისთვის რომ ეს თქვა, კიდევ ძალიან ბევრი რაღაც უნდა მოხდეს ჩემს ცხოვრებაში და გააკეთო ბევრი რაღაც უნდა გავიარო. ხასიათი მაქვს ცვალებადი. საერთოდ ჰოროსკოპების ამჯერა, მაგრამ ტყუპები ვარ ჰოროსკოპი და შესაბამისად აი რა თითქოს მანდ შეიძლება დავიჯერო, იმიტომ რომ ყოველთვის ჩემი ხასიათი არის ხოლმე რაღაცნაირად ორად გაყოფილი. აი მაგალითად რა შეგამოიხატება ჩემი რაც რამდენად ცუდი ხასიათი მაქვს მოგიყვებით, სადღაც რო ვთქვა პატიჟებენ 50% მინდა წასვლა, 50% არ მინდა. ამიტომ ყოველთვის ვებრძვი ჩემ თავს, წავიდე თუ არ წავი. თუ მივდივარ გადასარევდრო სტატარებ, თუ არ მივდივარ არ წყდება ამაზე გული. მაგრამ თქვა შეიძლება ეხა ვიყავ კარგ ხასიათზე და მე 5 წუთში რაღაცნაირად ისეთ კარგ ხასიათზე არ ვიყავ, ან ცუდ ხასიათზე. მოკლედ ძალიან ცვალებადი და ვერ ვამბობ მე თვითონაც როგორი ხარ. ალბათ მაინც უფრო კარგი. ბევრ კარგს ამბობ ჩემზე და მე ძალიან მიხარია და რაღაცნაირად თქო, იცი მე არ მომწონს ხოლმე ბევრ კარგს რა ვამბობ, იმიტომ რომ ფიქრობ ხოლმე რა ზოგი, ანუ ვისაც ადამიანები, ვისაც ბევრს რაღაცა ყველას რო უყვარს ეგეთი ადამიანები, მე რაღაცა საეჭო ადამიანები არა, ანუ რაღაცა რაშია საქმე, ყოველთვის ეჭვი ვრთელოდა. იმედია რომ მე თუ ბევრს უყვარვარ, გამამართლებ მაგ იმედებს. და ანუ მინდა რომ სულ ესე ილაპარაკო, რომ მე ვარ კარგი და არ აღმოჩნდეს რომ ვარ ცუდი. ბოროტ ადამიანებს არ ვერ ვიტან, არ ვიცი შეიძლება ხმამაღალი უნდა თქვა, მე არ მაქვს მათთან ურთიერთობა. როგორც კი ხვდები რომ ეს ადამიანი შეიძლება იყოს რაღაცნაირად არ იყოს კარგი ადამიანი, ყველანაირად ვეცლები. რეჟისორი ძალიან ბევრია. შემისაყვარელი რეჟისორი, მაგრამ აი არ ვიცი, მოდი ვიციას გავხსნა, რას შთაბეჭდილებას ეგეთი რასაც მოხდენი, იყო კუბრიკის მექანიკური ფორტოხალი. აი მახსოვს რომ ეგეთი მძაფრი შეგზნება, ანუ აი მეტყობა ის პერიოდი რაღაც სახქმა როცა დაიწყე და ეს იმდენად მძაფრად მახსოვს ამ ფილმის შთაბეჭდილება, რომ ალბათ მაინც ყველაზე მაგარი იყო მაგ დროისთვის კუბრიკი და მე ბობ ფოსი თავის Old Dead Jazz-ით და ასე შემდეგ, ნუ ძალიან ბევრი, ეხა თანამედროვე ძალიან ბევრი. საყვარელი ფილმი აი ისე მეუბრუნდები და მექანიკური ფორტოხალი, All That Jazz, Blow Up მომწონდა კიდე და რა, ანუ რაღაც ბანალური ვიქნები ალბათ, ბევრ ყოველას უყვარს ეს ფილმები. მეც ეს ფილმები ძალიან მომწონდა, თუმცა ბავშვობაში მაგალითად მე და ჩემს ძმას ძალიან გვიყვარდა ჯეკი ჩანი და ჯეკი ჩანის ფილმებიც და ისე ვიდეო კასეტები მაქვს კოლექცია, ძალიან გვიყვარდა ჯეკი ჩანიც. თავისი კარატეთი და კარატეს ილეთები მე ერთმანეთზე პრაქტიკაში გადმოგქონდა ხოლმე სახში. ჯეკი ჩანი და მექანიკური ფორტოხალი და ასე შემდეგ. რაც არ უნდა გადამიხადო, არ ვუღალატებ ჩემს პრინციპებს. ანუ რასაც მე მიმაჩნია, რომ ძალიან არასწორია, იმას არ გავაკეთებ. ქალად რომ დაუბადებული ვიქნებოდი, ძალიან კაი გოგო. აუცილებლად ვიქნებოდი ლამაზი. ეგრე მგონია და კარგი რა, კაი გოგო. ყიანის წინა ცხოვრებაში მგონია რომ ვიყავი რატომღაც ძაღლიან რაღაცე. გაუცხებიან თუ გაიგებენ რომ მე ვარ ძალიან ცუდი კაცი და ალბათ არ გაიგებენ, იმიტომ რომ ვცდილობ რომ არ ვიყო. მუშაობ ჩემ თავზე რომ არ იმედია არ შეიძლება. ვაფასებ ყურადღებას, სიყვარულს, ერთგულებას, რა ვიცი, ყველაფერს. ვაფასებ, ისა ვარ. დაუნახავი არ ვარ, ვაფასებ ყველაფერს. ფული ძალიან ჭირდება. ძალიან საჭიროა ფული და ვცდილობ რომ ვიშოვა ბევრი. ჯერჯერობით არ გამომდის, მაგრამ იმედი მაქვს რომ გამომივა და ძალიან ბევრიც არ მინდა, ბევრი მინდა. მილიონი რომ მქონდეს, დავხარჯავდი ზუსტად ერთ კვირაში. და ვიცი რასაც გავაკეთებ. წავიდედი მეგობრებთან ერთად სამოგზაუროდ, რაღაც ცოტა ჩავდები საქმეში, რაც მე მინდა. დავეხმარებოდი ჩემ ახლობლებს, მეგობრებს და დამთავრდებოდა მილიონის მატჩით. ჩემი საქმის პროფესიონალი, ანუ ჩემ პირველად პროფესიონალს გულისხმობ, კარგი ადამიანი და კარგი მსახიობი. ახალის დაემატა მიზანი.